მეტი სიახლე, მეტი სასიამოვნო ურთიერთობა, მეტი სანახაობა და მუსიკა. რადიო იმედის ეთერშია რჩეულების სახალხო შოუ. რადიოზე მეტი. რადიოზე მეტი. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია სალომე ბაკურაძის არტისტული ოთხშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია კლინიკა სტატუსი. კლინიკა სტატუსი ფუნქციონირებას იწყებს ამბულატორიული მომსახურებით. პრიორიტეტი: პაციენტისადმი პერსონალური მიდგომა, თითოეულ პაციენტს პირადი მენეჯერი. მომსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2-11-40-40. კლინიკა სტატუსი. საღამო მშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო, ძვირფასო რადიო იმედის მსმენელებო, ჩვენო Facebook მაყურებლებო, ასევე პორტალებზე იმედი ჯი და მაივიდეო ჯი და მაქთის 53 არხზე. ვინც ახლა ჩვენთან ერთად ხართ, ვინც მანქანაში მყოფებით, ვინც ოფისიდან გვისმენთ ჯერ კიდე ან გზაში ხართ უბრალოდ და ყურს ასმენებით, გაქვთ მომართული თქვენი რადიო მიმღები თუ სატელეფონო მოწყობილობა FM 105-ზე, ყველას უდიდესი სიყვარულით, მე სალომე ბაკურაძე მოგესალმებით. არტისტული ოთხშაბათი დღევანდელ დღესაც დაიწყო ცოტა არასტანდარტულად, არა ისე როგორც ყოველთვის, თუმცა ძალიან ბევრი სიახლით, სატელეფონო ზარით და სასიამოვნო ეთერით გპირდებით, რომ დაგებრუნდებით. მე ძალიან გული სიხარულით მიძგერს, როდესაც მახსენდება, რომ ზუსტად ერთი კვირა გვაშორებს გაზაფხულის შემობრძანებამდე, პირველ მარტამდე, შემდეგ 3 მარტის დღესასწაულის, შემდეგ 8 მარტის დღესასწაული და ასე შემდეგ, ყველა ის სასიამოვნო დღესასწაულები, რომელიც გაზაფხულს და ქალბატონებს უკავშირდება, წინ გვაქვს. ასე რომ ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ, დღეს და ბედნიერ გაზაფხულს, რა თქმა უნდა, და მთელ ცხოვრებას. სულ ცოტა ხანში მე ისევ დავბრუნდები და როგორც დაგკვირდით, ჩვენთან ერთად არ მოიწყენთ, ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ თქვენთვის, სასიხარულო სტუმრებთან ერთად ვართ ყოველ ოთხშაბათს და არც დღევანდელი დღე არ იქნება გამონაკლისი. ასე რომ სულ ცოტა ხანში დაგებრუნდებით არტისტული ოთხშაბათი სალომე ბაკურაძესთან ერთად. დაიწყო. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია სალომე ბაკურაძის არტისტული ოთხშაბათი. როგორ მოიწყინეს მთებმა მალე ჩამოწვება ბინდი, ქრება ყველაფერი, ქრება ტყდება ერთგულების ხიდი, ქრება ყველაფერი, ქრება ჩქნება ერთგულების დუდი, ხდება ყველაფერი, ხდება და კლავ გაზაფხული მოდის. სიცოცხლე მღერის, სინათლე მღერის, ეს გული მღერის, მიღვარხარ შენ. როგორ გაირბინეს წლებმა ყველამ დავივიწყა თითქმის, ქრება ყველაფერი, ქრება მიდის ყველაფერი, მიდის. სიცოცხლე მღერის, სინათლე მღერის, ეს გული მღერის, მიყვარხარ შენ. როგორ გაირბინეს წლებმა ყველამ დაგვივიწყა თითქმის,
იქრება ყველაფერი იქრება მიდის ყველაფერი მიდის ქალბატონებო და ბატონებო თქვენ წინაშია სალომე ბაკურაძის არტისტული ოხშაბათი გადაცემის გენერალური სპონსორია კლინიკა სტატუსი. კლინიკა სტატუსი ფუნქციონირებას იწყებს ამბულატორიული მომსახურებით. პრიორიტეტი: პაციენტისადმი პერსონალური მიდგომა. თითოეულ პაციენტს პირადი მენეჯერი. მომსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2-11-40-40. კლინიკა სტატუსი. სიმღერა რომელსაც ახლა ისმენდით ეთერში, ვფიქრობ, რომ არავის გულგრილს არ ტოვებს. არც ერთი ასაკის წარმომადგენელს და ჩემთვისაც განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ამ სიმღერას, რამე თუ ჩემი ხმაც შეხერდა გიორგი სუხიტაშვილთან ერთად და რა თქმა უნდა, მე მგონი არც კი არსებობს ადამიანი, ვინც არ იცის ამ სიმღერის წარმომავლობა. თუ ვისე კუთვნის ჩემთვის ესეთი უსაყვარლესი და ყველასთვის ესეთი უსაყვარლესი სიმღერა ტანგო, რომელიც რა თქმა უნდა გენიალურ განსაკუთრებულ ქართულ კომპოზიტორს ვაჟა აზარაშვილს ეკუთვნის, რომელიც მე სიგიჟემდე მიყვარს, ვეთაყვანები და მოვიკითხავ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული სიყვარულით აქედან ამ სტუდიიდან და ჩვენ სულ ცოტა ხანში კი არა, ალბათ სავარაუდოდ სულ რამდენიმე წუთშიც კი შეგვეძლება, რომ ბატონი ვაჟა ხაზზე გამოვიყვანოთ და მასთან ერთად გავატაროთ მოკლედ დღევანდელი დღე. გამარჯობა ბატონო ვაჟა, მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? რას ამბობთ? ეს მე დავიტოვებ ამას ჩემს პრიორიტეტად, რომ განვკარგო სიტყვები თქვენთან მიმართებაში და მე ვთვლი ნამდვილად, რომ გენიალური კი არა, სათაყვანებელი და ყველაფერი ხართ და ჩემთვის უძვირფასესი და თქვენ ალბათ ხვდებით ჩემს ყოველ შეხვედრაზე თქვენდამი უდიდეს სიყვარულს და პატივისცემას. როგორ ბრძანდებით? რა ვიცი, აი კოლონდას მე ვეღარ დავდივარ, მაგრამ დღეიდან რაღაც მასწავლეს ფენები რაღაცა გაივლი აუცილებლად, ცოტა ჩო გავიარე. აუცე, ჩვენ სწორედ რაღაცნაირად დაგზოგეთ და ჩავთვალეთ, რომ ესე უფრო კომფორტული იქნებოდა ამ ეტაპზე ჩვენი აქედან თქვენ. გამოვიდოდი, ძალიან გვაკლიხართ და ძალიან მაკლია თქვენთან შეხვედრა, ჩახუტება და თქვენი შემოძახილი. თქვენთან ერთად სიმღერა, კონცერტი და ყველაფერი. აბა გითხარით, როდი შეიძლება რა, მე ხო არ უნდა რამე, ხო არ უნდა ვეძებდეთ, გეგმავდეთ? ხო არ გვაქვს რაიმე შემოთავაზება? მე ჩემ თავსაც ჩავრთავდი ამასობაში თქვენთან მიმართებაში, კონცერტს გულისხმობ, რა თქმა უნდა. ან გასტროლი. მე მახსოვს ჩვენი ერთ-ერთი ბოლო გასტროლი, რომელიც რაბატში თქვენი კონცერტი, თქვენი შემოქმედებითი საღამო ჩავატარეთ და მე ვიღებდი მონაწილეობას და ძალიან სასიამოვნო იყო ეს. ხო, კუთხე ახალციხე. დიახ, დიახ, ვიცი რა, თქვენი კუთხეა ახალციხე. ხო, დიდი ხნის წინ იყო. ხოდა სწორედ ამით თუ მე მომიხდა და დავიწყე სიარული, მე სხვადია ყველაფერი შეიძლება, გასვლა, გამოსვლა, კონცერტები, რა ვიცი. ველოდებით ამ დღეს, არც კი მგონია რომ ეს ძალიან მალე არ იქნება. ორი წელია ესე ვაძაი რაღაცა, ჩემ დედაშვილი მორჩა ეგრე, ხოდა ის დღეიდან დაივიწყე რაღაც საფენები და რაღაც საუცელოდ გავიდო სემპიდნენ. აბა რა, წარმატებას და ჯანმრთელობას გისურვებ პირველ რიგში. ბატონო ვაჟა, მოდით რა, ცოტა ძალიან შორიდან დავიწყოთ. დიდი მუსიკალური გზა არის თქვენი შემოქმედება ზოგადად და ცოტა ისეთ ნოსტალგიურად და ძალიან შორს გადავინაცვლოთ და წავიდეთ, შორიდან დავიწყოთ ეს ყველაფერი. არ ვიცი როგორ ვთქვა, თქვენი პირველი მუსიკალური ნაწარმოები, პირველი რაღაცა თეზისი ან ჩანახატი ან სიმღერა, არ ვიცი თქვენ რას არქმევთ გააჩნია პირველ ნამუშევარს. ეს შეიძლება ვიღაცისთვის რაღაცა წამღერება იყოს, ვიღაცისთვის უკვე ის სიმღერა, რომელიც ასე ძალიან გვიყვარს ჩვენ. იქნებ ესეცაა თქვენი შემოქმედებიდან პირველი? ეს მინდა რომ შორიდან დავიწყოთ. პირველი მე ხო კამერულ სიმფონიურ მუსიკას ვერ ბალეტი ხევისბერი. დიახ. საწერი დაიგა ქუთაისში შვიდი ოპერეტა, უამრავ კამერულ სიმფონიური და პირველი ჩემი სიმღერა იყო სტუდენტებყავი რა კარტის არა მაჩადაც. იმღერა იცით ედვარდ საპაშურის კვარტერ, რა ტორფა გაზაფხულია. რა ტორფა გაზაფხულია. და ეგ იმღერა ამავეძროს ლირი გეგელიამ. დიახ. სამთავრობის კონცერტზე ევგენი აგაბეკოვა უკრავდა, ძალიან დიდი ტაში ჰქონდა, მახსოვს.
დიახ, დიახ. და აქედან დაიწყო ჩემი სიმღერები. ესე იგი სხვადასხვა მიყვა. ეს თქვენი პირველი უკვე სერიოზული სიმღერა გულისხმობთ თქვენს, ეგ და არა იმას რა ეგვარზე არის ჩემი კონსერვი. დიახ, დიახ. და ნანესის დავწერე უამრავი სიმღერები. ის სიმღერები ზღები მიდიან, გზები, გზები. კი, ეს ის სიმღერებია, რომელსაც დღემდე ყოველ სიმღერამ თები ჩემი ქონი და უამრავი. დიახ, ეს ის სიმღერებია, რომელსაც დღემდე ყოველანი. ეს გვერდი თერი. დიახ, დიახ. მუსიკა მოთხმა და უამრავი სხვა რაღაცები. მე რა ქვია, თქვენი ყავით კვაშალი, რა ვიცი, ჩემს შემოქმედებაში თქვენი სიმღერების შესრულება ძალიან განსაკუთრებული ადგილი უჭირავს და მე მთელი ყელის მოღერებით და მთელი სიამოვნებით ვასრულებ და რა თქმა უნდა გამონაკლისია რომ მე მიმღერაც არა მე და ნოდიკო ხევსურული ბალადა დიახ დიახ ხევსურული ბალადა ამ სიმღერაზე კი ნამდვილად ჩვენთვის აიძა დიახ მე მაქვს თქვენი სოლო ნამღერი რატომღაც რაღაცა გქება მუდამ უთქმელი დიახ დიახ ეს სიმღერა რომ ხო კი არ ვიცი რომელი ერთი გავიხსენო ყველა მინდა ხოლმე რაღაცა მიმტაცებლურად რომ შევასრულოთ ეს სიმღერები ბატონო ვაჟა თქვენი სიმღერები ნუ კინოფილმებშიც უამრავია კინო ერთი მაქმე ზე შემოდგომისა ეს კი კაბიძე მღერის სიმღერა ყველა სავიჩო და კენტავრა რაკო და ტანგო როარეს ტანგო შეკვეჭი იყო და მე მცხოვეს მე და მოვის ფორცხის დავაწევი მე ლექსი და მე უკვე ვოკალურ ვარიანტში წავედე ტანგო როგორ გაებინა შევმაიწა ეს სანამ ეთერში თქვენ შემოხვიდოდით იქამდე გიორგი სუხიტაშვილის შესრულებით მის სოლო ალბომშია შესული ეს სიმღერა რომ სადაც მეც აკომპანირებას უწევ კი ჩემი ვოკალით და ჟღერდა ასევე ეს სიმღერა ესე იგი თქვენთვის ყველაზე კომფორტული სამუშაოთ თუ გაიხსენებთ ვინმე ერთ ადამიანს ვისთან ერთადაც ან შეიძლება ეს იყოს თქვენ ძალიან ხშირად ახალგაზრდა თაობასთანაც გაქვთ ხო შემოქმედებითი მუშაობა. ეს თქვენთვის კომფორტია ახალგაზრდებთან მუშაობა თუ პირიქით რაღაცა რაღაც დისკომფორტს გიქმნით და უშოთ ან მანერა შესრულების ან რაიმე ასეთი. ახლა თამარ გვერდჩეთელი ახალგაზრდა შვილს მეკუთვნის. დიახ, დიახ. ხო და თქვენს ახალგაზრდა ხართ და რამდენი ხა კვაშალი შვილაც არა მაგრამ ციკლაური არაჩეული ნიჭიერი კაცი იყო. დიახ. თემური და სხვები და სხვები და არიან მადლობა ეხლა ახალი თაობა სრულიად სეფო სოფო აგვაზე გელოვანი და ნემსაძე და რა ძალიან ძები ბედიები რომელიც სხვა ნიჭიერი ხალხი არიან და მათ უნდათ სამენტი რეპერტუარი დიახ სწორედ აქ აი აქ ცოტა პრობლემაზე მინდა რომ ვისაუბროთ დიახ რო გააკეთო ფონოგრამას ფული უნდა ჩაწერო უნდა დაიქირავო დიახ სულია ამის ფული ჩვენ არა გვაქვს და ზუსტად ამაზეში ვიჭედებით ხოლმე და ამაზე არის რაღაცა ყბადაღებული საუბარი. მაგრამ ევგენი რაღაცა საკეთებს, სადაც დათო გონი ამ ვარენჩი. თუ გულისხმობთ პროექტს, რომელიც პირველ არხზე გადის, ეს კი ნამდვილად, მაგრამ დათო აკეთებს, ზარცო ზამბატოს მე ნიჭები. კი, კი, ნამდვილად, ნამდვილად ჩვენ დიდეს ფატეს ცემა და. აი, ხი ავიდგე მე მე მაგ საქმეს ვხედავ. ზოგადად რაღაცა მე მგონია რომ ეს ცოტა ჯაჭური რეაქციაა და ჯაჭვის პრობლემაა, იმიტომ რომ რაღაცა სულ ამაზე ერთმანეთისკენ ვიშვერთ ხოლმე ხელს, რომ არ იწერება ახალი სიმღერები, მე ვინც წერს ახალ სიმღერას, ამბობენ მოთხოვნილება არ არის ახალი სიმღერების დაწერის და იმიტომ არ იწერება. რაღაცა მე მგონია რომ ეს ერთი დიდი ჯაჭვია, რომელსაც უბრალოდ მიხედვა სჭირდება. ერთ-ერთი მიზეზი ეგ არის, რომ ჩვენ საშუალება არ აგვაქვს რომ ფონოგრამები ნამდვილად ჩავწეროთ უფროს. ნამდვილად. ჩვენ ერთმანეთზე ვართ დამოკიდებული ყველანი. რო არის? აი ხანდახან აი იყვნენ ძალიან დიდი კომპოზიტორები ეს. დიახ. აგიძე, საბაძე, ნიბორა, სხვები სხვები. კინოდან წინსაც რაღაც მუსიკა აკაც. სხვები და სხვები. მე ვიძინ აკვენა. აი დროც არის, მე დრო გავა, მე ისე მოდენი ჭირები. რაღაც არის. რაღაც ალღაა ხო? რაღაც ალღასავითაა მე მგონი. ერთი ალღაა. მე გამიმართა იმიტომ რომ უმცროს მეგობრებს მიმიღეს. მაშინ საბაძე იყო და ჩავძორაზე ფილარმონიაში, აი ნიჭები ბიჭი მოვიდაო და ყოველ ხელს მიცხობდნენ.
ბატონო, უღრმესი მადლობა მინდა გითხრათ ჩვენთან სტუმრობისთვის, რომ აი ესე გამონახეთ დრო და ჩვენ შევეცადეთ რომ არ შეგწუხოთ. თუ დაレკავთ, რომ მოწენილი არ ვიყო. ჩვენ პირველ რიგში გვინდა რომ შემდეგში როცა დაგირეკავთ ან თქვენ თვითონ გვესტუმრებით სტუდიაში უკვე. გვინდა რომ სიახლეებზე, კონცერტებზე ვისაუბროთ, უკვე დაგეგმილზე ან დასაგეგმზე და რაღაცა უფრო მეტი შემოქმედებითი რაღაცები, გეგმები დავსახოთ. და არის დაგეგმილი სიმღერები, ახლა მე ელოდებდი ჩემ ფეხზე, სადაც კობეშავიძე ნამდვილად მიიღებს მონაწილეობა, შეიძლება იმას იყოს. ძალიან კარგი, წარმატებები მინდა, გისურვოთ, მოკითხვა ოჯახს, უდიდესი სიყვარული. გავარჯოს ბაკურაძე. უღრმესი მადლობა, ბატონო, ძალიან ძალიან მიყვარხარ. მე კენა დავარქე, მე რაკუ რაკუ. ნოდიკოს? ნოდიკო არა, ხანდახან დიქტორად შევიყო ხოლმე რადიოში.
სუხიტა დიახ შევდა კი რადიო წამყვანი იყო ბევრი წლის მანძილზე და სავარაუდოდ ხშირად ვიცით ესეც ვიცით თქვენ შესახებ და ბევრი რამე კიდე და უდიდესი სიყვარული და პატივისცემა ჩვენგან მზათავალ ყოველთვის როგორც კი მერწე და თუ ფეხი ავი და დღეს პირველი კომპრესები დავიდა დიახ დიახ სტუდიაში ცხოვრობ და რავი ჩავწეროს კიდეც აეგრეს აუცილებლად ძალიან მინდა კი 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 აუცილებლად გელოდებით გელოდებით ჩავწეროს სიმღერები გასო მიჭიკარ თეთრ ნაკაცებს ავანჯებებს მე ძალიან მინდა რომ რაღაცა ერთი სიმღერა გამოაჩინა მაგან აბასია იქნებ რაღაცა სოლო სიმღერაც ჩემთვის გამოძებნოთ თქვენი დიახ თქვენი ნაწარმოებებიდან კი არა სიმღერებიდან რომელსაც თუ ახალი არა ძველი აბარა გაუცვეთელი გაუცვეთელი ზუსტად თქვენი სიდიდეც ამაშია რომ ნებისმიერ შემსრულებლისთვის ასაკისთვის მისაღებია და ყველაფერს იტანს ეს სიმღერა უღრმესი მადლობა რადიო იმედის სახელით ჯანმრთელობას ბევრ სიხარულს და ბევრ სიმღერას გისურვებთ ბატონო ვაჟა და გელოდებით სტუდიაში თქვენ რა თქმა უნდა დღეს მთელი საღამოს მანძილზე მთელი გადაცემის მანძილზე ბატონი ვაჟას სიმღერები იქნება სხვადასხვა შემსრულებლებს სხვადასხვა უდიდესი შემსრულებლების აუცილებლად ახლა მთელი გადაცემის დიახ დიახ დიდი მადლობა გემშვიდობებით ბატონო ვაჟა დიახ, ესეთი სასიამოვნო სტუმარი, ესეთი დიდი სტუმარი ალბათ ყოველს არა აქვს ბედნიერება, რომ ყავდეს ან ეთერში ან კიდე სატელეფონო ხაზზე და ბატონმა ვაჟამ პირობა დადო ასე ვთქვათ, რომ დღეს პირველი კომპრესია როგორც თვითონ ამბობს დაიწყო და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე სტუდიაში ვიხილავთ მას და მეც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის რეპერტუარში მოვძებნი ისეთ სიმღერას, რომელსაც მე ახლებურ ჟღერადობას შევძენ. მე არ ვიცი ფონად ალბათ უსმენდით კიდეც სხვადასხვა შემსრულებლების მიერ შესრულებულ ბატონი ვაჟას დაწერილ სიმღერებს და არაერთი გელოდებათ წინ რომელსაც დაგიტოვებთ ისიამოვნეთ და მე ისევ დაგიბრუნდებით სატელეფონო ზარით სხვათა შორის მაგრამ თუ როკი Midiana, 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 Tanamia, Razakonadas, Kameli, Razgulshi, Khademas, Midiana. Megide, Dagitsi, Magaram Dorogi, Aritsi, Tarevi, Midiana, ამუდან უთქამელი გინდია ჩვენ შორის გინდია გელიდა განვიცდი მაგრამ თუ როკი აღიცდის დღეები მიდიანა მიდიანა ბარა ისე გაიბრის როგორც ხანე რაც ქონდა და
ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია სალომე ბაკურაძის არტისტული ოთხშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია კლინიკა სტატუსი. კლინიკა სტატუსი ფუნქციონირებას იწყებს ამბულატორიული მომსახურებით. პრიორიტეტი: პაციენტისადმი პერსონალური მიდგომა, თითოეულ პაციენტს პირადი მენეჯერი. მომსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2 11 40 40. კლინიკა სტატუსი.